დავხატოთ ხეები უმარტივესად. დახატეთ აი ესეთ ფორმები ფერადი ფანქრებით. მე ვხატავ მწვანე ტონებში, როგორც ხედავთ, და აი ესეთი ფორმა არის მეორე. ოვალებს ხატავთ. ბევრს ერთად. ეს არის ნაძვის ფორმა, უკვე ჩათვალეთ, სამკუთხედებს ხატავ ერთმანეთის ქვემოთ. შემდეგ დავხატავ აი ესეთ მოჯღაბნებს და აქ იქნება ესეთი ცალ-ცალკე პატარა მოკლე შტრიხები, რომელსაც ფოთლების ეფექტი ექნება. დავიწყებთ ტანების ჩახატვას ესეთ ფორმით, როგორც ხედავთ, ძალიან მარტივი არის ტოტები ჩავხატეთ და იცადეთ ბოლოებისკენ ტოტი იყოს წვრილი. ამიტომ ქვემოდან დაიწყეთ ხატვა ზევით მიმართულებით. ამას ექნება ესეთი მაღალი ტანი. ყველა ხეს თავისი ფორმის ტანი აქვს. ამას გვერდიდან ჩრდილოებს შევუტან და ტოტებს დავამატებ, რადგან ვფიქრე, რომ ტოტების დამატება უფრო მოხდებოდა. შეგიძლიათ თვითონ უფრო ცოტა ტოტებით დახატოთ. ეს ცოტა დაბალი ჯუჯახი გამოვა სქელი ტანით და ამასაც მსგავსად წინ ხეებისა ცოტა წვრილი ტანის გავუკეთებ. გამოვა ესეთი ლამაზი მარტივი ხეები ფერადი ფანქრებით. თქვენი ნამუშევრები შეგიძლიათ გამომიგზავნოთ Facebook-ის ან Instagram-ის მისამართზე შესაფასებლად.